მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ახალ 3 საათზე სოსოკაცი დაწესთან ერთად. მინსკში საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრი ბონდო შალიკიანი მოკლეს, ამის შესახებ საინფორმაციო სააგენტოები იუწყებიან. არსებული ცნობით შალიკიანთან ერთად მოკლულია მისი თანხმლები, კავკასიელი გარეგნობის მამაკაცი. ღებულის ყოფილი მაჟორიტარი ბონდო შალიკიანი 2004 წელს სპეცოპერაციისას დააკავეს. მაშინ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით შალიკიანის სახლში ცეცხლსასროლი იარაღი აღმოაჩინეს. ოპერაცია შინაგან საქმე და მაშინდელი მინისტრი ირაკლი ოქროაშვილი ხელმძღვანელობდა. ბონდო შალიკიანი ბოლო წლებში საზღვარგარეთ ცხოვრობდა. შეპოსე ბურჯის ახალი მესაკუთრის ვინაობა უკვე ცნობილია. აღსრულების ბიუროს თანამშრომლები შეპოსე ბურჯის ობიექტებში 6 აგვისტოს დილით შევიდნენ. მათი განცხადებით, კომპანია ახალი მფლობელისთვის გადასაცემად მზადდება. 2 აგვისტოს კი შეპოსე ბურჯის ქონება აუქციონზე 8,761,513 ლარად გაიყიდა. იმედა დარსალია განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში, იმედა ვინ არის ბურჯის ახალი მფლობელი. სოსო, ეს არის საჯარო რეესტრის ამონაწერი, რაც ნიშნავს, რომ უკვე ცნობილია, ვინ შეიძინა იძულებითი წესით აუქციონზე შეპესე ბურჯის ქონება. ეს არის კომპანია, რომელიც დარეგისტრირებულია ოფშორულ ზონაში. უფროსორეთ, კომპანია გამა 2012 წლის 26 ივლისს დარეგისტრირდა. ეს ის დროა, როდესაც ბურჯი დააყადაღეს, დაახლოებით ის პერიოდია. დირექტორია გიორგი ყავლაშვილი. მისი თქმით, გამას დამფუძნებელია იურდიული კომპანია TI Immobileri SA, რომელიც ოფშორული კომპანიაა. გიორგი ყავლაშვილი თავს იკავებს ამ ოფშორული კომპანიის დამფუძნებლების დასახელებისგან. ჩვენ შეგვიძლია სინქრონი მოვისმინოთ. მე წარმოვადგენ შეპეს გამას, რომელმაც მონაწილეობა მიიღო 2012 წლის 2 აგვისტოს სახსრულებო ბიუროს მიერ გამართულ იძულებით აუქციონში, სადაც გასაყიდოთ გამოვიდა მოვალის შეპეს ბურჯის უძრავ-უძრავი ქონება. კომპანია გააგრძელებს თავისი სფეროთი მუშაობას, იქნება ეს ბიზნესთან და კომერციასთან დაკავშირებული. ამ მომენტისთვის მე ვიცი ჩემი კომპანიის სხვა მესვეურების აზრი და თუ ჩვენ თვითონ დაუკავშირდებით ელიტა ბურჯის ხელმძღვანელობას და თუ კი მათგან იქნება სურვილი იჯარის საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების, ჩვენი კომპანია გამოხატავს ზატყვნას ამ საიჯარო ურთიერთობას. ჩემი ინფორმაციით, ამ მოლაპარაკების სურვილი არის ელიტა ბურჯის მხრიდანაც. რამდენიმე საათის წინ ელიტა ბურჯის ხელმძღვანელობამ სახალხო დამცველის აპარატს მიმართა. აქ რამდენიმე წუთში სახალხო დამცველის წარმომადგენელს ელოდებიან. ამ დრომდე ოფისში რჩებიან სასახლებო ბიუროს თანამშრომლები. იმედა დარსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შეპეს ბურჯის მექანიზაციისა და ტრანსპორტის სამსახურში დაცვის პოლიციის თანამშრომლები იმყოფებიან. ჩაგედილია მექანიზაციისა და ტრანსპორტის სამსახურის კარი და იქ შესვლის საშუალება არავის ეძლევა. შეპეს ბურჯის მექანიზაციისა და ტრანსპორტის სამსახურში აღსრულების ბიურო გუშინ შევიდა. გუშინვე შევიდა აღსრულების ბიურო შეპეს ბურჯის კიდევ ერთ ობიექტში, ორხევის სასაწყობო მეურნეობაში, რომელიც ამ დროისთვის დაკეტილია. შეპეს ბურჯის სამგორის ოფისიდან ავტოტრანსპორტი გუშინ გაიყვანეს ქართული ჯგუფის იურდიული სამსახურის ხელმძღვანელმა ალა კახნიაურმა. მომხდარს უკანონობა უწოდა. მისი თქმით, სუხალ ღამით აღსრულების ეროვნული ბიუროს პატრულის თანამშრომლებმა და შავ ფორმაში ჩაცმულმა პირებმა, მიუხედავად გაწეული წინააღმდეგობისა, ბურჯის ავტოფარეხიდან ყველა მიკროავტობუსი გაიყვანეს. მომისმინეთ, მოდით ახლა შევიდეთ საჯარო რეესტრის საიტზე და გაჩვენებთ, რომ ეს ტერიტორია არის ბურჯის საკუთრება. ესე იგი, 7 წუთია, რაც გამოვიძახეთ პატრული და გაცნობეთ, რომ გაჩაღობას არ გაკეთეთ. უკაცრავ, ეს რატო ვიურა არის? ეს უნამრო მანქანა შემოვიდა ეს. რატო ეს რატო? ვისი მანქანა არის? ტერიტორია რატო? თუ შეიძლება ტერიტორია. ნელელა ნელა და იმას მე გაცემ მანქანა შემოვიდა ამ წუთას. დაგან უჩაში, ხო? არა, მაინტერესებს შეიძლება დატოვეთ ტერიტორია რა. ერთი ძალიან უნამრო მანქანა დავაფიქსირეთ ამ წუთას და მაინტერესებს ვისი მანქანა. მე კომენტარს ვერ გავიცავ ამ ტერიტორიას. ტერიტორიას ვიცავ. აი ეს შეიძლება უცხო მანქანა შემოვიდა უნამრო მანქანა. ასეთი მანქანის მოძრაობა აკრძალულია კანონით და თქვენ თუ შეიძლება გავძანდით. მაინტერესებს ვისი მანქანაა? რატო არასრულია? ვისი მანქანა? შეიძლება გავძანდით გარეთ. გამო. უკაცრავ, თქვენ გითხრეს რომ გადავუაროთ ადამიანს. უკაცრავ, თქვენ გითხრეს რომ გადავუაროთ მანქანას. კამერა გაცხრეს. რა საკეთებს ადამიანს უვლით? რა საკეთებს? ვინ მოგცათ განკარგულება რომ გადავუაროთ ხალხს? ვინ მოგცათ განკარგულება რომ ხალხს დაეჯახოთ? ხელი გაწიე და გაწიე. რატოდ ეხო ბიჭო? არ იტეხავ. რა არის ეს? გამიშვით, ხელი გამიშვით. ჩააქრე და გადავა. ვინ მოგცათ? უკაცრავ, ვინ დაგავალოთ?
შეფასებული ჩიგუში ღამით განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრო განცხადებას არცელებს. აღსრულების ბიურო შეფასებული ბურჯის მიმართ აწარმოებდა მიმდინარე საახსრულებო ღონისძიებებით გათვალისწინებულ ავტომანქანების ტრანსპორტირებას, რა დროსაც შეფასებული ბურჯის ცალკეული თანამშრომლების და ამჟამად დაუდგენელი პირების მხრიდან ადგილი ჰქონდა ავტომანქანების ტრანსპორტირებისთვის ხელის შეშლის ფაქტს. საპატრულო პოლიციამ უზრუნველყო კანონიერების დაცვა და ავტომობილების ტრანსპორტირება. საახსრულებო ღონისძიებებისთვის ხელის შეშლის ფაქტზე დაწყებულია გამოძიება, ნათქვამია სამინისტროს განცხადებაში. რუსული ავიაცია 2008 წლის აგვისტოში პირველად სოფელ ერგნეთის თავზე გამოჩნდა. ევაკუაცია იმავე ღამეს დაიწყო. ავიადარტყმების შედეგად ასეულობით სახლი დაიწვა და ათასობით ადამიანი უსახლკაროდ დარჩა. ისინი ხელისუფლების მხრიდან ყურადღებას ამდრომდე ელიან. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი ომგამოვლილი ერგნეთიდან. მერიდვალიშვილს აგვისტოს ომის გახსენება ომის დასრულებიდან 4 წლის თავზე წუმძიმს. მას სოფელი არ დაუტოვებია. თავად ნახა, როგორ ბომბავდა რუსული ავიაცია ერგნეთს. ბომბდამშენები სოფლის თავზე პირველად 7 აგვისტოს საღამოს გამოჩნდნენ. იმავე ღამით ევაკუაცია დაიწყო. 8 აგვისტოს დილის 9 საათზე კი ერგნეთში პირველი ჭურვი ჩამოვარდა. ვერავლობა რა ქნა რა, უკვე გულთან მაგმიტანი, ფიცი დაცლილი იყო, მაგრამ მე ვერ გავიყვანე ჩემ მეუღლე. იმაზე რომ ავადმ ყოფი იყო. ომის კვალი ერგნეთს დღემდე ეტყობა. დამწვარი და მიტოვებული სახლები, ახალგაზრდებისგან დაცლილი სოფელი და ყოფითი პრობლემები, რომლებიც ჯერ კიდევ მოუგვარებელია. ადგილობრივების თქმით, ხელისუფლება მხოლოდ დაპირებებით შემოიფარგლება. ის 15000 ლარიკი, რომელიც მთავრობამ ომის შემდეგ გადასცა, ერგნეთელებისათვის არასაკმარისი აღმოჩნდა. კომპენსაცია მოხდეს, მაგრამ ის კომპენსაცია ჩემს ახსრას ეყოფაში. დაიბომბა ზეაგი, უყურებ დაბომბილია და მე დამწვარე. არაფერი აქედან არ გამიტანია. რაც ძირძველი მაცხოვრებლები იყვნენ და ყველა სახლები დაუწეს და არაფერი არ დარჩათ. ახალგაზრდობას რო დარჩეს სახლად, რო იმუშაოს, რა უნდა შეუწყოს ხელი. ერგნეთი 2008 წლიდან დღემდე სარწყავ წყალსაც ვერ იღებს. ომიდან 4 წლის შემდეგ ეს პრობლემაც გადაუჭრელი რჩება. სარწყავი წყლის სათავე ოკუპირებულ ტერიტორიაზეა მოქცეული. სოფელ ერგნეთში დავით ბაქრაძეც იმყოფებოდა საქართველოს კონტროლირებად. ბოლო სოფელში ქართველ სამართალდამცველებს შეხვდა პარლამენტის თავმჯდომარე და სიტუაციას ადგილზე გაეცნო. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით საქართველოსა და რუსეთ შორის არა 2008 წლის აგვისტოს, არამედ 200 წლის წინ დაიწყო ომი. ბაქრაძემ ასევე კოლეგებსა და ოპონენტებს მოუწოდა უგააკეთებენ ისეთ განცხადებებს, რომლის მიხედვითაც ამ ორ ქვეყანას შორის კონფლიქტი საქართველომ გამოიწვია. დევანდელ დღეს მე მინდა განსაკუთრებით თხოვო ყველა ჩვენს კოლეგას თუ ოპონენტს. მოდით ვიდაოთ ნებისმიერ თემაზე, გაგვაკრიტიკეთ ნებისმიერ საკითხზე, გაგვლანძღეთ ჩვენ, მაგრამ ნუ გავლანძღავთ ჩვენს ქვეყანას, ნუ გავქელავთ ჩვენი დაღუპული მებრძოლების ღირსებას და ნუ ვიტყვით, რომ საქართველო და ქართველები არიან დამნაშავე იმაში, რომ ბოლო 200 წლის განმავლობაში რუსეთი ებრძვის ქართულ სახელმწიფოს. 2008 წლის აგვისტოს ომიდან 4 წლის თავს ხვალ ფოთშიც აღნიშნავენ. ამ დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება 8 აგვისტოს დაღუპულთა მემორიალთან 11 საათზე დაიწყება და მასში მონაწილეობას დაღუპულთა ოჯახის წევრები, ადგილობრივი ხელისუფლებისა და საზოგადოების წარმომადგენლები მიიღებენ. 2008 წლის 8 აგვისტოს რუსული აგრესიის შედეგად 12 ფოთელი დაიღუპა. 8 აგვისტოსთან დაკავშირებით არის მიზღვნილი სპეციალური ღონისძიება, რომელიც გამართება მემორიალთან. ეს დაიწყება დილის 11 საათზე, სადაც მიმართავენ სიტყვით დაღუპული ოჯახის წევრებს. ადგილობრივი თვითმმართველობა და ასევე IPM ტერმინალს მიიღებს მონაწილეობას. როგორც იცით, ასევე პორტში დაიღუპა რამოდენიმე ადამიანი. შემდეგ იქნება აუცილებლად დარიგდება სპეციალურად ამ დღისადმი მიზღვნილი სიმბოლური ყაყაჩოები, სტიკერები დარიგდება. შემდეგ საგამოფონო დარბაზში მოეწყობა ფოტოგამოფენა. საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი კარელეთში ოლიმპიური ჩემპიონი სლაშა შავდათუაშვილის ოჯახს ასტუმრა. პრეზიდენტმა შავდათუაშვილის მშობლებს შვილის წარმატება მიულოცა, თავად ოლიმპიურ ჩემპიონს კი, რომელიც ლონდონში იმყოფება, ტელეფონით ესაუბრა. 20 წლის ქართველმა ძიუდოისტმა ლონდონის 2012 წლის ოლიმპიადაზე ქართულ დელეგაციას პირველი ოქროს მედალი მოუპოვა. ქართულმა სპორტსმენმა ოლიმპიადაზე 4 შეხვედრა იპონით მოიგო და ფინალში გავიდა. შავდათუაშვილის მეტოქე ფინალში 31 წლის უნგრელი ძიუდოისტი მიკლოს უგვარი იყო. გიოცავ კიდე ერთხელ და ძალიან მაგარი ოჯახი ყავს და ეხა მივხვდი რანაირად მოახერხე გამარჯობა შემცნობთან ერთად ვართ კიდე ახლა და ბიძაში. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ დეპუტატებთან ერთად პარლამენტის წინ წუთიერი დუმილით პატივი მიაგო საქართველო-რუსეთის ომის დაღუპულთა ხსოვნას. ქვეყნის მასშტაბით ყველა ადმინისტრაციულ შენობასთან სახელმწიფო დროშები დაშვებულია 7 და 8 აგვისტოს შეწყვეტილია საარჩევნო კამპანიას.
კროშების დაშობა ერთ-ერთი ნაწილია იმ ცერემონიალის, ეს ვთქვათ, იმ გლოვის დღეებისა, რომელსაც ჩვენ აღნიშნავთ 7 აგვისტოს და ბუნებრივია ამ დღეებში მიხსენებთ უპირველეს სკოლის ამგმირებს, რომლებიც დაეცნენ სამშობლოს ერთიანობისთვის, მისი მთლიანობისთვის, მის დასაცავად. საქართველო მისი ყველა შვილი ქეციდრებს და თავს უხრის იმ გმირებს, რომელიც შეეწირნენ თავიანთი სამშობლოს დამოუკიდებლობას. და დღევანდელი დღე გამოხატავს და სიმბოლოა იმისა, თუ რა ტკივილი აქვს საქართველოს იმ ადამიანებთან მიმართებაში, რომელმაც თავგანწირულად დაიცვეს თავიანთი სამშობლო. 2008 წლის რუსული ოკუპაციის მეოთხე წლის თავის აღსანიშნავად არასამთავრობო ორგანიზაციამ კოალიცია სამართლიანობისთვის საქართველოს ეროვნულ მუზეუმს ოკუპაციის თემატიკაზე შექმნილი ახალი ექსპონატი გადასცა, რომელიც ამიერიდან საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმის ნაწილი გახდება. ახალი ექსპონატი სატელიტურ ფოტოებზე დაყრდნობით შექმნილი ინსტალაციაა, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომში ცხინვალის რეგიონში ქართველების მიმართ განხორციელებულ ეთნიკურ წმენდას ასახავს. ჩვენ გამოვიყენეთ სატელიტური ფოტოების სერია, რომელიც ომამდე და ომის შემდეგ დროინდელ რეგიონს ასახავს. ცხინვალის რეგიონის 16 სოფელი არის დღეისათვის გადამწვარი, აბსოლუტურად გადამწვარი და მიწასთან გასწორებული. ზუსტად ეს გვინდოდა დოკუმენტურად გვეჩვენებინა იმ ადამიანებისათვის, რომლებსაც აინტერესებს საქართველოს შესახებ გაიგონ სიახლეები და მოდიან ეროვნულ მუზეუმში. გავერთიანდით ამ ორგანიზაციის კოალიცია სამართლიანობისთვის ეგიდის ქვეშ. აბსოლუტურად სხვადასხვა ქალაქებში მცხოვრები და შეიძლება სხვადასხვა ქვეყნებში მცხოვრები სპეციალისტები. და ნაბიჯ-ნაბიჯ გავაკეთეთ აღნუსხვა ყველა იმ ქართული სოფლების, რომლებიც დანგრეული იქნა უკვე ცეცხლის შეწყვეტის შემდეგ. კოალიცია ქართული ოცნების პრესპიკერმა მაია ფანჯიკიძემ 2008 წლის რუსეთ საქართველოს აგვისტოს ომს საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი ტრაგედია უწოდა. როგორც ფანჯიკიძემ განაცხადა, კოალიციამ ისე დაგეგმა საკუთარი წინასაარჩევნო კამპანია, რომ 7-8 აგვისტოს მასშტაბურ ღონისძიებებს არ გამართავს. ფანჯიკიძის განცხადებით, ბიძინა ივანიშვილი და მთლიანად კოალიცია ქართული ოცნება აცხადებს, რომ რუსეთი ოკუპანტი ქვეყანაა, რომელსაც დაპყრობილი აქვს საქართველოს 20%, რომელმაც სოხუმსა და ცხინვალში გახსნა საელჩოები, რომელიც აღნიშნულ ტერიტორიაზე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას შესვლის უფლებას არ ძლევს, რომელიც არღვევს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულებას და იგი საქართველოს ტერიტორიიდან უნდა გავიდეს. ფანჯიკიძე ამბობს, რომ 2008 წლის ომი რუსეთის პროვოკაცია იყო, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება წამოეგო და ამის თავიდან აცილება შეიძლებოდა. კოალიცია ქართულმა ოცნებამ თავიდანვე ისე დაგეგმა თავისი საარჩევნო კამპანია, რომ ამ დღეებში არ გამართულიყო რაიმე განსაკუთრებული მასობრივი ღონისძიება. და შეეხება ლოკალური მასშტაბის საარჩევნო შეხვედრების ჩატარებას და საორგანიზაციო საკითხების მოგვარებას, გასაკურველია, ჩვენი შტაბები და კანდიდატები მუშაობას არ წყვეტენ. ამის ერთ-ერთი მაგალითია ისიც, რომ დღევანდელი ბრიფინგი ტარდება სამუშაო რეჟიმში. ხელისუფლებას მოუწოდებთ, რომ მართლაც ამ ორი დღის განმავლობაში შეინარჩუნოს სრული დუმილი და ამ მხრივ მაინც მოიბოდიშოს იმ უბედურებისათვის, რაც მათი უგუნური პოლიტიკის გამო ქვეყანას სავს დააყრდა. ლეიბორისტების განცხადებით, 2008 წლის აგვისტოს მოვლენებში მთავარი დამნაშავეები პრეზიდენტი მიხელ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი არიან. როგორც დღევანდელ პრესკონფერენციაზე პარტიის ლიდერმა შალვანათელაშვილმა განაცხადა, ლეიბორისტული პარტიის პოზიცია უცვლელია 2008 წლის აგვისტოს მოვლენებთან დაკავშირებით. ნათელაშვილის განცხადებით, 4 წლის წინ ქვეყანაში რა ტრაგედიაც დაატრიალდა, უშუალოდ სააკაშვილისა და ივანიშვილის დამსახურებაა. ჩვენი პოზიცია აგვისტოს კატასტროფაზე უცვლელია. 4 წლის უკან კრიმინალ ოლიგარქ ივანიშვილის მილიარდებით აღზევებულ ვაიმთავარ სარდალ სააკაშვილის ბრძანებით ქართულ ქალაქ ცხინვალზე თავდასხმა გახდა საბაბი რუსეთის ჯარების შემოჭრისა, რამაც დეურე დაშალა ერთიანი ქართული სახელმწიფო. ამრიგად ოკუპაციის თანაავტორი სააკაშვილი ივანიშვილის მიერ შექმნილი დანაშაულებრივ რეპრესიული რეჟიმია, რომელიც იმართება ამერიკის ყველაზე რეაქციული სამხედრო პოლიტიკური წრეებიდან და დაკისრებული აქვს ფუნქცია ქართველთა სისხლით აკეთო რეგიონში ამერიკული საქმე. სულ მოკლე ხანში გვეძლევა ისტორიული შანსი უკუაგდოთ ნატოურ ამერიკანისტული არჩევანი და მხარი დაგვიჭიროთ ლეიბორისტულ პარტიას.
სახალხო დამცველი ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა მინისტრს აფხაზეთიდან დევნილ ირაკლი გადელიას ოჯახისთვის ადეკვატური საცხოვრებელი პირობების შექმნის რეკომენდაციით მიმართავს. ირაკლი გადელია ოჯახთან ერთად კანონით დადგენილი წესით რეგისტრირებულია და ცხოვრობს ზუგდიდში, რესპუბლიკური საავადმყოფოს შენობაში. მისი საცხოვრებელი პირობები უკიდურესად მძიმეა, რაც საფრთხეს უქმნის ოჯახის წევრების სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. ომბუდსმენის ინფორმაციით, სამედიცინო ცნობი დასტურდება, რომ ირაკლი გადელიას შვილი მიხეილ გადელია მწვავე ლიმფოიდური ლეიკემიით არის დაავადებული. Сема агнишнули проблеми с таобазе Ираклий Гаделиам рамденჯერმე მიმართა ლტოლვილთა სამინისტროს. მიუხედავად ამისა, Ираклий Гаделиас განმარტებით კონკრეტული ინფორმაცია მისი საცხოვრებლის დაკმაყოფილებასთან დაკავშირებით მისთვის ამ დრომდე უცნობია. დაუბრუნდებით კვლავ პარლამენტის ყოფილი წევრის ბონდო შალიკიანის მკვლელობას. შეგახსენებთ, საინფორმაციო სააგენტოები არსებულებენ ინფორმაციას, რომ მინსკში მოკლეს ბონდო შალიკიანი. ახლა ქუთაისიდან ჩვენი კორესპონდენტი მირიან გორგოძე ჩაგვერთვება, რომელიც უფრო დაწვრილებით ისაუბრებს ამის შესახებ. მირიან, თუ არის ოჯახის წევრების უკვე ცნობილი შალიკიანის მკვლელობის ამბავი? დიახ, საინფორმაციო სააგენტოების მიერ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბონდო შალიკიანი თანხმლებ მამაკაცთან ერთად მინსკში მოკლული იპოვეს, სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქუთაისში ბონდო შალიკიანის საცხოვრებელი სახლის წინ, სადაც ბონდო შალიკიანი თავის ოჯახთან ერთად ცხოვრობდა წლების განმავლობაში, თუმცა ამ დროისთვის ამ სახლში არავინ არ იმყოფება და სახლიც არიელია. ჩვენ შეგეცადეთ გავსაუბრებოდით აქ ადგილობრივებს, მეზობლებს, იმ ადამიანებს, ვინც ბონდო შალიკიანს იცნობდა, თუმცა კამერასთან ოფიციალურ საუბარს ყველა ერიდება, მაგრამ პირად საუბრებში ამბობენ, რომ ამ ინფორმაციის შესახებ მათ არაფერი არ სმენიათ. ჩვენ ასევე შევეცადეთ და გავესაუბრეთ ბონდო შალიკიანის დას და თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში იხილოთ მისი კომენტარი. ტელევიზორით გავიგე ამ წუთში მეც და არც მართალია ტყვილია რა ხდება, არ ვიცი, ტელევიზორს მოუსმინე მეც ამ წუთს. აჰა, რაფერს ვერ გეტყვი სიზუსტეს. აჰა, და ბოლო რამდენი წელიწადია რაც მინსკში ცხოვრობდა? მაგინ უკვე 13 წელია რაც საქართველოში აღარ არის. აჰა, ნუ იმამბების შემდეგ, ხო? ან დავატები თქვენთვის არც არავის უთქვამს რა უნდა. არა, ჯერ არავინ ახალ შემომხმიანებია, ვერაფერს ვერ გეტყვი. რაც ვიცი ტელევიზორითაც. დიახ, მე შეგახსენებთ, რომ საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრი ბონდო შალიკიანი 2004 წელს დააკავეს. მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ოფიციალური ინფორმაციით ბონდო შალიკიანის სახლში იპოვეს ცეცხლსასროლი იარაღი. ამ ამბების შემდეგ ბონდო შალიკიანი უკვე საზღვარგარეთ წავიდა და ბოლო ინფორმაციით ის ბოლო 13 წლის განმავლობაში მინსკში ცხოვრობდა. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან მირიან გორგოძე საუბრობდა. ახალი სამზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში შინაგან საქმეთა სამინისტროს ორმა თანამშრომელმა, რომლებიც ციურიხში სოზარ სუბარისა და ჟურნალისტ ვახტანგ კობახიძის შეხვედრის ჩაწერას ცდილობდნენ. სამი კვირა შვეიცარიულ ციხეში გაატარეს, შემდეგ კი საქართველოში მოხდა მათი დაბრუნება. გაზეთ ნოია ციურიხერ ცაიტუნგის ცნობით, შემთხვევა აპრილში მოხდა. სოზარ სუბარი ვახტანგ კობახიძეს 11 აპრილს ციურიხის სასტუმრო მარიოტში ხვდებოდა. სტატიის ავტორი სილვია შტიობერი წერს, რომ შეხვედრას საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი საკმაოდ დაუფარავად იღებდა. ისინი ჩამწერი მოწყობილობიანად ადგილზე დააპატიმრეს. გაზეთ შვეიცარიის უშიშროების სამსახურმაც დაუდასტურა. ავტორი ამბობს, რომ ეს უცხოეთში მყოფი ოპოზიციონერი პოლიტიკოსების ფარული მოსმენის პირველი შემთხვევა არ არის და 2009 წელს ბერლინის სასტუმრო ადლონში შემდგარი შეხვედრის ჩანაწერს იხსენებს, რომელიც ქართულ მედიაში გამოქვეყნდა. მესხი არხის სტატიის ავტორს სილვია შტიობერს დაუკავშირდა, რომელმაც დაადასტურა, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები შვეიცარიის სამართალდამცველებმა ნამდვილად დააკავეს. შემიძლია მხოლოდ ის გითხრათ, რომ ინფორმაცია ჩემი წყაროსგან მივიღე და ეს შვეიცარიის უშიშროების სამსახურმაც დამიდასტურა. ინფორმაციის თანახმად 11 აპრილს სოზარ სუბარი ერთ თანხმლებ პირთან ციურიხში ჩავიდა. 11 საათსა და 30 წუთზე მათ შეხვედრა ჰქონდათ ვახტანგ კომახიძესთან ციურიხის მარიოტში. ამ შეხვედრის შემდეგ სუბარი და თანხმლები პირი უკან გაფრინდნენ. ამის შემდეგ დააპატიმრეს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი. მათთან მოსასმენი მოწყობილობა ჰქონდათ. სამი კვირა დაკავებულები იყვნენ და შემდეგ მათი საქართველოში დეპორტირება მოხდა. ის რომ სოზარ სუბართან შეხვედრა ნამდვილად ჰქონდა, ვახტანგ კომახიძემ დამიდასტურა.
თბილისში იუსტიციის სახლის მიმდინარე მშენებლობაზე ალბანელი მუშა დაშავდა. მშენებლობაზე მყოფი სხვა მუშები ამ ინფორმაციას ადასტურებენ მათი თქმით. გუშინ შემთხვევის ადგილზე სასწრაფო დახმარების ბრიგადა მუშაობდა. ასევე მათი ინფორმაციით დაშავებული ერთ-ერთ საავად მყოფოშია გადაყვანილი და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. სამშენებლო ობიექტზე პასუხისმგებელი პირები და სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლები მეცხრეართან კომენტარს არ აკეთებენ. ბიზნესიდან შემოსავლებს მერაბიშვილი, ადეიშვილი და სააკაშვილი ინაწილებენ ამ მორალზე და პრინციპებზე დაფუძნებულ ხელისუფლებაში, რომელიც მე უნდა მოვიყვანო მერაბიშვილებსა და მათ პრინციპებს ადგილი არ ექნებათ. ასხადებს ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი კახეთის რეგიონულ გაზეთ სპექტრთან ინტერვიუში. მისივე თქმით, იმ ქვეყანაში, სადაც ერთი მუჭე მოხელეები მართავენ ბიზნეს და აკონტროლებენ ფულს, ინვესტორი არ შევა. თუ რომელიმე ინვესტორი დარჩა, ან მსხვილი კომპანიაა და თავს იცავს, ან რეალურად ესენი დგანან მათ უკან. შემოყავს ისეთებიც, როგორც მაგალითად ტრამპია, რომელიც აკეთ-აკეთებს ფულს. როგორც კი ჩინოვნიკი კერძო ბიზნესში ხელის ფათურს იწყებს, იქიდან ბიზნესი მიდის, აცხადებს ივანიშვილი. ქართული ოცნების ლიდერი ბიუჯეტში გადარიცხულ თანხასაც შეეხო და აღნიშნა, რომ არ აქვს კახეთში მისი გადახდილი თანხის ჩატანის ამბიცია. მთავარია გლეხს არალი აუნაზღაურდეს ჩვენ ამ გადარიცხვით. ყველას ვაჩვენებთ, რომ ბიუჯეტში არის საკმარისი თანხა. ფაქტია, რომ ხელისუფლებას თავის მართლების საბაბი აღარ დაუტოვეთ, აცხადებს ივანიშვილი. კოალიცია ქართულ ოცნებაში არ გამორიცხავენ, რომ დასახელებულ მაჟორიტარობის კანდიდატთა სია შეიცვალოს. კოალიციის პრესპიკერის მაია ფანჯიკიძის განცხადებით, შესაძლოა მაჟორიტარ კანდიდატად დასახელებულ რომელიმე პირს სხვა ფუნქცია დაეკისროს და მან პარტიულ სიაში გადაინაცვლოს. მისივე განმარტებით, მუშაობისას გარკვეული ცვლილებების შესაძლო განხორციელება არ ნიშნავს, რომ რომელიმე პირი გუნდს. ფანჯიკიძემ არ დაადასტურა გავრცელებული ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც შესაძლოა ხაშურში ვალერი გელაშვილის კანდიდატურა სხვა კანდიდატურით შეიცვალოს. ჩვენ მაჟორიტარების დასახელება დავიწყეთ ძალიან ადრე, ყველაზე ადრე პოლიტიკურ პარტიებს შორის, რომლებიც არიან ქართულ პოლიტიკურ სცენაზე. ჩვენ მაშინვე ვთქვით, და ჩვენ კიდევ არ ყავს დასახელებული ყველა, რამდენიმე არ ყავს დასახელებული, 68 არის დასახელებული. ეტაპობრივად განხორციელდა ეს დასახელება და ჩვენ აღნიშნავდით, ბატონმა ბიძინამაც აღნიშნა, რომ ის იმას აღნიშნავს, რომ აბსოლუტურად ყველა მაჟორიტარი მართლაც იქნება მაჟორიტარი. რადგან მუშაობის პროცესში შეიძლება რომელიმე მაჟორიტარს დაეკისროს სხვა ფუნქცია და მან გადაინაცვლოს სიაში, ხოლო მის მაგივრად დაინიშნოს სხვა. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალმა ორი დამოუკიდებელი პროექტის განხორციელება დაიწყო. ერთი მათგანია პროექტი „ისოდე ვისტარისთვის“, რომლის მიზანია საქართველოს რეგიონების მოსახლეობის და არასამთავრობო სექტორის ინფორმირებულობისა და ჩართულობის დონის გაზრდა საპარლამენტო არჩევნებში. საიას მეორე პროექტის სახელწოდებაა „ჩემი ხმა პარლამენტში“ და ის მიზნად იმერეთის მოსახლეობის პრობლემების ადვოკატირებას ისახავს. ამ პროექტების პრეზენტაცია დღეს ქუთაისის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. ეს ორი პროექტი ფაქტობრივად ჩვენ დავიწყეთ ორივე ივლისის თვიდან, რომელიც სხვადასხვა აქტივებს მოიცავს, მათ შორის იგივე ამორჩეოთა სამართლებრივი ჩეკნების სამაღლებას, ასევე არასამთავრობო სექტორის და მასმედიის წარმატებას და გადამზადებას, რომ უფრო მეტად ინფორმირებული იყვნენ როგორც სამორჩეულები, ასევე საზოგადო ორგანიზაციები და მედიის წარმომადგენლები. საერთაშორისო საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის და მისი პარტნიორი ამერიკული ორგანიზაცია Capital Link მხარს უჭერენ ინიციატივას, რომ საარჩევნო დემიგრანტთა რეგისტრაცია Skype-ის საშუალებით მოხდეს. ამერიკის ხელისუფლების მხარდაჭერით Capital Link მონაწილეობას იღებდა რეფერენდუმისა და არჩევნების ორგანიზებაში ისეთ ქვეყნებში, როგორიცაა ავღანეთი, ალბანეთი, სუდანი, ერაყი და სხვა. ორგანიზაციის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ თავრობის კეთილდღეობისთვის არ გამოიღებს დადების შედეგს ემიგრანტთა მწირი ჩართულობა არჩევნებში. Capital Link-ის წევრები საქართველოსში ვიზიტის ფარგლებში საგარეო უწყებისა და CESCO-ს წარმომადგენლებთანაც გეგმავენ შეხვედრას. ჩვენი ორგანიზაციის მიზანი ემიგრანტთა საარჩევნო აქტივობის გაზრდა. ამის მისაღწევად ჩვენ ვაპირებთ შევხვდეთ საგარეო საქმეთა სამინისტროს და CESCO-ს წარმომადგენლებს. ჩემი აქ ყოფნის მიზანი ქართული კანონმდებლობის ფარგლებში იმგზის პოვნა და შესწავლა, რომელიც ემიგრანტთა საარჩევნო აქტივობას გაზრდის. საქართველოში 3,621,256 ამორჩეველია. საოლქო საარჩევნო კომისიების მიხედვით ამორჩეველთა საერთო რაოდენობა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საკუთარ ვებგვერდზე გამოაქვეყნა. ინფორმაციის მიხედვით საქართველოში 84 საარჩევნო ოლქია, მათ შორის ყველაზე მეტი 155,502 ამორჩეველი სამგორის, ხოლო ყველაზე ცოტა 5,779 ამორჩეველი ყაზბეგის ოლქშია. ამასთან ფიზიკური პირისა და საცხოვრისის მესაკუთრის განცხადებებით რეგისტრაციიდან მოხსნილია 77,222 ამორჩეველი. აღნიშნული
გადმონაცემები საბოლოო არ არის და ნებისმიერ პირს ან პოლიტიკურ პარტიას უზუსტობის აღმოჩენის შემთხვევაში შეუძლია ცესკოს მიმართოს. ამ მრჩეველთა საბოლოო სია 15 სექტემბერს გამოქვეყნდება. სამართალდამცველებმა დედოფლის წყაროში კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტი გიორგი ჯინჭარაული დააკავეს. როგორც ჯინჭარაულმა მეცხრეართან განაცხადა პოლიციის თანამშრომლებმა, ის მანქანაში ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე ჩასვეს და პირდაპირ სიღნაღის დროებითი მოთავსების იზოლატორში გადაიყვანეს. ჯინჭარაულს ბრალი პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევისთვის წაუყენეს და 400 ლარით დააჯარიმეს. პოლიციაში მომხდართან დაკავშირებით კომენტარს არ ეკეთებენ. წინ შეუმიყენეს მანქანა პატრულის პიკაპი, უკან მოხვედა მეორე მანქანა, თავისპირადი მანქანით პოლიციის უფროსი მოადგილე ნოშ რენატროშვილი. ამ პიკაპიდან წინა კარები გახსნეს, ორნი გადმოხდნენ, აქედან ხელები ჩამოვლეს და მანქანაში შემაგდეს. არაფერი სიტყვა არ თქმულა, ან ამაზე გაკავით, ან ამაზე ჩამსვის ეგრევე და ძალის გამოყენებით ჩასვეს. ამ ბიჭს ხმა არ მოუღია, არავითარი თავის გზაზე მიდიოდა, გვერდზეც არ იღურებოდა. აი ეს უხეშად ჩასვეს და წაიყვანეს. დედობლის წყაროში ამ ბოლო დროს ძალიან გახშირდა ეს ზეწოლის ფაქტები, უკანონო დაკავების ფაქტები. სანაკის მუნიციპალიტეტში სოფელ ზემო ჭალადიდში სამეგრელოს ზემოსვანეთის გუბერნატორი გურამ მისაბიშვილი მოსახლეობა შეხვდა. შეხვედრის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა სოფლის ყველა მცხოვრებს ყვითელი მაისურები და თბილი ტანსაცმელი დაურიგეს. მოსახლეობის თქმით, საჩუქრების გადმოცემასთან ერთად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ადრესატთა პირად მონაცემებს ითხოვდნენ. საზოგადოებრივი პოლიტიკური მოძრაობის სოლიდარობა უკანონო პატიმრებს ხელმძღვანელის ინგა ქარდავას თქმით, ზემო ჭალადიდი სოფელია, სადაც ხელისუფლება პროპორციულ და მაჟორიტარულ არჩევნებს ყოველთვის აგებს. რა არის ის ფაქტი, თუ არა მოსყიდვა, მე განახებთ აი ამ დარიგებულ საჩუქრებს, რომელიც გურამ ისაბიშვილის მოსახლეობასთან შეხვედრის მერე დარიგდა, აი ეს 40 გრადუს სიცხეში, აი ეს ჯემპრები. მანქანამ ჩამოიარა მთელ სოფელში, პასპორტებს თხოვდნენ მოსახლეობას და ეუბნებოდნენ, ეს ნაციონალებმა გამოგიგზავნეს საჩუქრად. ეხლა საარჩევნოდ ნაციონალები აპირებდნენ ხალხის მოსყიდვას და გვირიგებდნენ აი ამ ჯემპრებს, აი ამ მაიკებს. სანამ აი ამ ჯემპრებს და მაიკებს დაარიგებდნენ, მანამ უნდა მიეხედათ გზისთვის, წყლისთვის. მარშრუტკა სოფელს ემსახურება მხოლოდ 3 დღე კვირაში. ძალიან ძვირია, ხალხს უჭირს, დადის ფეხით, ცხენებით, კაჭკებით. თქვენ უყურებთ ახალ 3 საათზე მედია ჯგუფი, ამჯერად ინფოცხრის აბაშის ბიურო ჟურნალისტ ქეთი მიქაძეს აედევნა. მედია ჯგუფის 3 წარმომადგენელი მიქაძეს სტანდარტულ კითხვებს უსვამდნენ. ვინ გიწერს კითხვებს, ვინ გაფინანსებს და ასე შემდეგ. ჟურნალისტის თქმით, ისინი აბაშის კულტურის სახლის ყოფილი თანამშრომლები არიან. ისევ ხმავრიანი აღმოჩნდა საჩხერის რაიონის გამგებლის სურაბ ცერცვაძის შეხვედრა მოსახლეობასთან. ცერცვაძემ შეხვედრა ამჯერად სოფელ მერჯევში გამართა. ადგილობრივებთან საუბარი მწვავე კამეჩში გადაიზარდა. მერჯევლებმა უკმაყოფილება უწყლობის და უგზობის გამო გამოთქვეს. ბევრი ოჯახი კი პროტესტს იმის გამოც გამოთქვამს, რომ ძილე პირობებში ცხოვრების მიუხედავად სოციალურ დახმარებას ვერ იღებს. ცერცვაძემ თავის მხრივ მერჯევლებისთვის მთავრობის ახალი 4-წლიანი გეგმის გაცნობა სცადა და მათ პრობლემების უახლოეს პერიოდში მოგვარებას დაპირდა. თავარი თემები საერო მე ყველა პრობლემას ვიკეთებ თაგე ხოხედა რომები ხო არა ვარ ხო ვიკეთებ ფანჯრებს ვერ ვაღათ კარგი სახს ვერ ვაღებ ხანდი არ ვენაზო მე შრომიწის თვითონ გაიღებენ, დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება.
ხელვაჩაურის საგრებულოს ოპოზიციონერმა წევრებმა ავთანდილ ბერიძემ, სულიკო მიქალაძემ და ვახტანგ კახიძემ ხელვაჩაურის საგრებულოს ბოიკოტი გამოუცხადეს. ისინი საგრებულოს ხდომებს აღარ დაესწრებიან. ავთანდილ ბერიძის განცხადებით, 4 აგვისტოს პეშუმში შუამთობაზე მომხდარი ინციდენტში ხელვაჩაურის საგრებულოს თავმჯდომარე და წევრები მონაწილეობდნენ, რის გამოც მათთვის მიუღებელია ამ ადამიანებთან ერთად მუშაობა. ავთანდილ ბერიძე და სულიკო მიქალაძე ქართული ოცნების წევრები არიან, ხოლო ვახტანგ კახიძე ქრისტიან დემოკრატია. მათი განცხადებით ბოიკოტი არჩევნებამდე გაგრძელდება. საგრებულოს საქმის კურსია, ეს განცხადება ოფიციალურად გაგეთა საგრებულოს ხდომაზე, რის შემდეგაც სულიკომ დატოვა სხვა და ჩვენ ამის შემდეგ ბოიკოტის რეჟიმში ვიმუშავებ. ჩვენ, ეს არის ავთანდილ ბერიძე, სულიკო მიქელაძე და ვახტანგ კახიძე. ვანის მუნიციპალიტეტის სოფელ სალხინოს თემის რწმუნებული სამსახურიდან ოპოზიციასთან კავშირის ბრალდებით გაათავისუფლეს. ავთანდილ გაბუნიას განცხადებით მუნიციპალიტეტის გამგებელმა მას ბრალად დასდო ქართულ ოცნებასთან ურთიერთობაში და სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადების დაწერა მოსთხოვა. სოფლის ყოფილი რწმუნებული მიიჩნევს, რომ დოკუმენტაცია, რომელიც მის გაათავისუფლებას ეხება, გაღალბებულია. გაბუნიას განმარტებით მას სამსახური პირადი განცხადების საფუძველზე არ დაუტოვებია, როგორც ეს მისი გაათავისუფლების შესახებ ბრძანებაშია მითითებული. ვანის მუნიციპალიტეტის გამგებელი მეცხრეართან სატელეფონო საუბარში აღნიშნავს, რომ ავთანდილ გაბუნიამ განცხადება გათავისუფლების შესახებ თავად დაწერა და შესაბამისად მისი თხოვნა დაკმაყოფილებული იქნა. პირადი განცხადება, მოდი გადმოგვეცი ვიღაცამ, ხო? მოითხოვე პირადი განცხადების გათავისუფლების ასლი. 31 ივლისამდე ველოდე. არანაირი ასლი არ მოუციათ. რის საფუძველზე მოხდა მისი სამსახურიდან გაშვება? პირადი განცხადების საფუძველზე. აი თვითონ ამბობს, რომ ეს პირადი განცხადება არ დაუწერია. თვითონ წარმოადგენა კანცელარიაში. ცაგრის რაიონის ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკა ჩაჩქიანი სოფელ მახურას მოსახლეობას შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა. ადგილობრივებს ძირითადად ელექტროენერგიის 14 თეთრიანი ტარიფი და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა აწუხებთ. როგორც სოფლის მოსახლეობა ამბობს, მათი ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარებაა, რომელიც საარსებო მინიმუმზე გაცილებით დაბალია. მახურის გარდა მამუკა ჩაჩქიანი სოფელ ზუბისა და ისუნდერის მოსახლეობასაც შეხვდა. შეგახსენებთ, რომ ბოლოდროინდელი მიგრაციის შედეგად სოფელ მახურაში დღეისთვის მხოლოდ 15 ოჯახი ცხოვრობს. სოფელში დენის საკითხი მაინც მოგვივარვან, ორმაგი უნდა ვიხადოთ, არ გადაივიხდით? გულანძღავენ, გვაგინებენ, ძალით გვახტავიებენ. ეს სოფელი და გვერდზე სოფლები და მთლიანად ეს ზონა არის უსახელაური ზონა. უსახელაური არის მსოფლიოში ერთ-ერთი თუ პირველი არა, ნუ სამეულში ვყოფი უძურპასაში ჯიშის ყურზე, რომლის გუნო 120 დოლარი ეს ერთი ბოთლი მსოფლიოს ბაზარზე და წარმოიდგინე ამის პატრონი ხალხი ნატრონს 30 ლარიან დახმარებს. სენაკში წყლის მრიცხველებს ხელმეორე დამონტაჟებენ და მოსახლეობა ღირებულებას ასლარს განმეორებით იხდის. ხელახალი გამრიცხველიანება მშვიდობის ქუჩაზე მიმდინარეობს. ადგილობრივების თქმით, გასულ წელს წყალმომარაგების კომპანიამ ანალოგიური მრიცხველები დაამონტაჟა, თუმცა ამჯერად სენაკის სერვის ცენტრი ამ მრიცხველებს წვლის. ამასთან, როგორც მშვიდობის ქუჩის მოსახლეობა ამბობს, მრიცხველები გაუმართავია, რის გამოც მათ დამატებითი გადასახადი ცერიცხებათ. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის სენაკის სერვის ცენტრის უფროსის მოადგილე მეცხრეართან საუბარში აცხადებს, რომ პრობლემის აღმოფხვრაზე მუშაობა მიმდინარეობს. სადაც ამაქ ჩემი მაზლის იმიდან კრანი გადაყვანილი წყალი შლანგით, იქ რომ აის დამიდგან ის ესა მრიცხველი. აქედო რაღაც იყო დაზიანება მრიცხველზე, დაურეკეს, მოვიდა და მერე პრეტენზიები იყო ცხელხალს რატო დაურეკეთო. და თოთა მოგვაქციონ. დედათა კომიტეტის საშელახსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების სამინისტროსგან მომაგდავ ავადმყოფ პატიმართათვის შეწყალების შემოღებას ითხოვს. აგრეთვე კომიტეტის შეწყალებას იმ პატიმართათვის ითხოვს, ვისაც სასჯელის მოხდისთვის თვეები აქვს დარჩენილი. დედათა კომიტეტი წერილობით მიმართავს ყველა ასეთ შემთხვევაზე კალმახელიძის უწყებას. აგრეთვე გამოუშვებენ ბუკლეტებს, სადაც მოთხოვნები დეტალურად იქნება აღწერილი. პირველესი, რა თქმა უნდა, მიზეზი ამის არის ის, რომ არ არსებობს ქვეყანაში მექანიზმი, რომ პატიმარმა დააღწიოს თავი სასჯელს. თუნდაც პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისია, თუნდაც შეწყალების საკითხთა კომისია და ყველა ის კომისია, რაც კი შექმნილი არის, არის ძალიან ტენდენციური და არიღებენ გადაწყვეტილებებს, ესე იგი კონკრეტულად იმ პირების მიმართ, ვისაც ნამდვილად ეკუთვნის კანონით დატოვოს საპყრობილე და ვადაზე ადრე გათავისუფლდეს.
Alia Holdings მოძრაობა ივერიელები და თავისუფალ სტუდენტთა კავშირი სოლიდარობას უცხადებენ. ორგანიზაციების წარმომადგენლებმა საპროტესტო მიმართვა იუსტიციის სამინისტროსთან გაავრცელეს. მათი განცხადებით, თავისუფალ საზოგადოებას დამოუკიდებელი მედია ესაჭიროება, რასაც ხელისუფლება ბლოკავს და ზეწოლას ახორციელებს. მათი თქმით, ამის დასტურია Alia Holdings-ზე დაგისრებული სოლიდური ჯარიმაც. ივერიელები და თავისუფალ სტუდენტთა კავშირი მორიგაქციას პროკურატურასთან გეგმავენ და ინფოცხრის ჟურნალისტებზე დევნის ფაქტების გაპროტესტებას აპირებენ. ჩვენ ახალგაზრდები სოლიდარობას უცხადებთ Alia Holdings-ს, ასევე ყველა თავისუფალ მედია საშუალებას და კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა თქვა, რომ უბრალოდ ბოლომდე თავისუფალ სიტყვის დასაცავად. იუსტიციის სამინისტროსთან შეგნებულად მოვედით, რადგან ბოლო მედიაზე წოლა განახორციელა იუსტიციის სამინისტრომ. ჩვენ კარგად ვიცით, რომ 50,000 დააჯარიმა 2 აგვისტოს Alia Holdings-ს იუსტიციის სამინისტრომ და შესაბამისად გადავწყვიტეთ აქედან დაგვიანესებინა ეს აქციები, რომელიც იქნება მედიის დასაცავად. ნატროშულების ოჯახი დახმარებას ითხოვს გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ვაჩნაძიანში. ნატროშულების 4-სულიანი ოჯახი უკვე მე-17 დღეა მეზობელთან ცხოვრობს. 19 ივლისის სტიქია მათ ისედაც ავარიული სახლი ისე დააზიანა, რომ იქ ცხოვრება აღარ შეიძლება. ავადმყოფ მეუღლესთან და 2 შვილთან ერთად ქუჩაში დარჩენილმა დიასახლისმა დახმარებისთვის კახეთის გუბერნატორსაც მიმართა, თუმცა ოჯახი ამ დრომდე უყურადღებოდა დარჩენილი. 19 ივლისის სტიქიის შედეგად სოფელ ვაჩნაძიანში მცხოვრები ნატროშვილების ოჯახი უსახლკაროდ დარჩა. ოჯახი დროებით მეზობელმა ავთანდილ სულაძემ შეიკედლა. როგორც დიასახლისი ლეილა ნატროშვილი ამბობს, სპეციალისტებმა სახლში შესვლა აუკრძალეს, რადგან სტიქიის შემდეგ კედლები იმდენადაა დაზიანებული, რომ პატარა ბიძგის დროსაც შეიძლება ჩამოინგრეს. ნატროშვილებმა დახმარება არაერთხელ ითხოვეს, თუმცა უშედეგოდ. ცხოვრება ამიკრძალეს, გამიყვანეს სახლიდან, რომ შეიძლება მომენტ უცბად ისეთი რამ შეიძლება ისევ გამეორდეს და უცბად სიკვდილი გამოიწვიოს რა. ნატროშვილის მეზობლები ამბობენ, რომ ოჯახის უფროსი ჯანმრთელობას უჩივის და ფიზიკური შრომა არ შეუძლია. 4-სულიანი ოჯახის ერთადერთი შემოსავალი კი მხოლოდ სოციალური შემწეობა 200 ლარია. შეატყობხე? ეს ხალხი ჩემთან გადავიყვანეს სახლში, რომ საწოლი ქონოდა და ბინა, წყალი არა ჩამოსულოდათ. და ეხლა ეს შესაკეთებელია და არავინ არ ანაღლოს მაინც და მაინც ამბინის შეკეთებას. იყვნენ კიდეც, მაგრამ ფინანსები არა გვაქვსო. მიმართეთ ყველას, გამგებელს, სოფლის თავკაცს, ყველას, რავი, თუ კი ვინმე შეიძლება, მაგრამ ყურადღება არ მოგაქცია. თუ ეს დროზე არ შეკეთდა, მალე მე მგონი ჩემი ბინაც ანალოგიურ მდგომარეობაში აღმოჩნდება და მეც დარჩები უსახლკაროდ. გურჯაანის გამგეობაში ნატროშვილების პრობლემას კარგად იცნობენ. მუნიციპალიტეტის გამგებლის დავით მესხიშვილის განცხადებით, სახლის რეაბილიტაციისთვის სოლიდური თანხებია საჭირო. სახლის მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენ შევთავაზეთ მათ ამ ეტაპზე ქირით გასულიყვნენ, რომელსაც რა თქმა უნდა გამგეობა დაფარავდა ქირის თანხას, თუმცა შეთავაზებულ წინადადებაზე ოჯახმა უარი განაცხადა. დაზარალებული ნატროშვილები ამბობენ, რომ თუ სახლის შეკეთებაში არავინ დაეხმარება, სტიქიის განმეორების შემთხვევაში ქუჩაში დარჩებიან. ახალი უცხოეთის სიახლეებით ბრუნდება პირდაპირ ეთერში. სირიის პრემიერ-მინისტრის ასადის რეჟიმისგან იორდანიაში გაქცევას მსოფლიო გამოხმაურება მოხდა. დასავლეთმა მომხდარი პრეზიდენტ ბაშარ ასადის დამხობის აშკარა წინაპირობად მიიჩნია. რიად ჰიჯაბი პირველი დეზერტირი მინისტრია, რომელიც რევოლუციურ ძალებს შეუერთდა მას შემდეგ, რაც ქვეყანაში ამბოხება დაიწყო. ვაშინგტონის განცხადებით უპირატესობა ოპოზიციის მხარესაა. პარიზის აზრით კი პრემიერმა ასადის მთავრობა სასიკვდილოდ გასწირა. თეთრი სახლის პრესსპიკერის თქმით, ასეთი მაღალი რანგის ოფიციალური პირის მთავრობიდან წასვლა პრეზიდენტ ასადის ძალაუფლების სერიოზული შერყევის ნიშანია. Through his own actions, President Assad. თუ ასადის მთავრობა ერთობას ვერ შეინარჩუნებს, ეს მართლობაზე აისახება და დამტკიცდება, რომ ის უუნაროა. მას არ შეუძლია დაიცვას სირიელი ხალხის უფლებები, რამაც ქვეყანა ასეთ კრიზისამდე მიიყვანა. რიად ჰაჯიბმა ასადის მთავრობა გუშინ მიატოვა. უკვე ყოფილი პრემიერი სირიის მინისტრთა კაბინეტს სათავეში 2 თვის წინ ჩაუდგა. მანამდე კი სოფლის მეურნეობის სამინისტროს ხელმძღვანელობდა. პრემიერის ზუსტი ადგილსამყოფელი აქამდე უცნობია, თუმცა ვრცელდება ინფორმაცია, რომ ის ახლა ოჯახთან ერთად კატარშია. პრემიერ-მინისტრი რიად ჰიჯაბი ასადს განუდგა მას არ სურს სისხლიანი რეჟიმის თანამონაწილე იყოს. პრემიერს ეს გადაწყვეტილება ერთ დღეში ან გუშინ არ მიუღია. იგი ამას რამდენიმე თვეა სირიის თავისუფალ არმიასა და ამბოხებულ თან ერთად გეგმავდა. ბატონი რიადი ოჯახთან, 9 ძმასთან და დებთან ერთად მეზობელ ქვეყანაში უსაფრთხო ადგილას იმყოფება. თურქეთში მყოფ სირიელ დევნილებს მიაჩნიათ, რომ პრემიერის გადაწყვეტილება დაგვიანებულია. ადამიანი, რომელიც 15 წლის განმავლობაში ჩვენს წინააღმდეგ იბრძოდა, ახლა მისი ხელისუფლებიდან წასვლით ვერაფერს გვიშველის. მხოლოდ ისინი არიან ჩვენს მხარეს, ვინც ასადს წელიწადნახევრის წინ განუდგა.
ვითარება სირიაში არ ცხრება. გუშინ დამასკოში სახელმწიფო ტელევიზიის შენობაში აფეთქება მოხდა. ინფორმაციის მინისტრმა მომხდარში სირიის უცხოელი მტრები დაადანაშაულა და აღნიშნა, რომ აფეთქება დოჰაში არაბეთის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრთა შეხვედრის დროს დაიგეგმა. მათ სირიის ხმის ჩახშობა სურდა. საომარი მოქმედებები ოპოზიციისა და ხელისუფლების სამხედრო დაჯგუფებებს შორის სიდიდით მეორე ქალაქ ალეპოში ამ წუთებშიც მიმდინარეობს. სამთავრობო ძალები მეამბოხეებს ხმელეთიდან და ჰაერიდან უტევენ. სირიელ დევნილებს კი ამჯერად უკვე ალჟირი იფარებს. დღითი დღე იზრდება ლტოლვილთა რაოდენობა. ბოლო ინფორმაციით ალჟირის ტერიტორიაზე ომს გამოქცეულ 12,000 სირიელს საკმაოდ ძიმე პირობებში უწევს არსებობა. ადგილობრივები დევნილების პირველადი მოხმარების საგნებით უზრუნველყოფას ცდილობენ. მოხალისეები მათთვის ტანსაცმელსა და საკვებს აგროვებენ. როიტერი ავრცელებს კადრებს, სადაც ერთ-ერთი პიცერიის მეპატრონე ყოველდღურად 200-მდე დევნილს უფასო საკვებით უზრუნველყოფს. მე და ჩემი მეგობრები 20-მდე დევნილის საკვებით უზრუნველყოფას ფიქრობდით, თუმცა მალე ეს რიცხვი 150-მდე, შემდეგ კი 200 კაცამდე გაიზარდა. ვისკონსინის ტრაგედიას ამერიკის პრეზიდენტი ეხმაურება ობამა. ამერიკელებს შემწყნარებლობისკენ მოუწოდებს. ვისკონსინში ატეხილმა სროლამ გუშინ 7 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. ქალაქ მილოუკის ბუდისტურ ტაძარში 40 წლის ვეტერანი სამხედრო შეიჭრა და სროლა ატეხა. ინციდენტს თავდამსხმელი შეეწირა. ბარაკ ობამას განცხადებით, თუკი მასობრივი მკვლელობის მოტივი ეთნიკური იყო, ამერიკელ ხალხს მისი დაუყოვნებლივ დაგმობა მართებს. ყველანი ვასნობიერებთ, რომ დანაშაული სახიფათოდ ხშირად მეორდება. ხელისუფლებასა და საზოგადოებას ერთად მართებს ძალადობის წინააღმდეგ ძალისხმევა. ორიგი აფეთქება ავღანეთში. გზაზე დამონტაჟებულ ასაფეთქებელ მოწყობილობას ქაბულში 9 მოქალაქის სიცოცხლე შეეწირა. სამი დაჭრილი კი ჰოსპიტალში გადაიყვანეს. დისტანციური მართვის ჯური მაშინა მოქმედა, როდესაც მგზავრები ცავსი ავტობუსი ხიდზე გადადიოდა. პოლიციამ ტერორისტი ადგილზე დააკავა. გაეროს ოფიციალური სტატისტიკით ავღანეთში ტერაქტებით გამოწვეული სიკვდილიანობის კოეფიციენტი გასულ წელთან შედარებით 20% შემცირდა. ტერორისტული აქტის შედეგად 9 მშვიდობიანი მოქალაქეა დაღუპული. დაჭრილები საავადმყოფოში გადავიყვანეთ. ტერორისტი ადგილზევე დავაკავა. რუმინეთში პრემიერ-მინისტრმა მთავრობა დაითხოვა. ამას წინ უძღოდა ცენტრალური ბანკის მოწოდება მთავრობისადმი პოლიტიკური ზეწოლის შემცირების შესახებ, რაც მნიშვნელოვანი ეკონომიკური რეფორმების შეფერხებას იწვევს. რუმინეთის პრეზიდენტსა და პრემიერს შორის დაპირისპირებამ რუმინეთი კრიზის სულ მდგომარეობამდე მიიყვანა. ვიქტორ ბონდა პრეზიდენტს ძალაუფლების გადამეტებასა და მთავრობის საქმეებში ჩარევაში სდებს ბრალს. ივლისში რუმინეთში ამორჩეულთა დაბალი აქტიურობის გამო რეფერენდუმი ჩავარდა, რომელსაც ქვეყნის პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი უნდა გადაეწყვიტა. ბანკი პოლიტიკურად ნეიტრალური ინსტიტუტია, მაგრამ უფლება არ მაქვს ქვეყანაში შექმნილ რეალობაზე არ ვისაუბრო. რუმინეთის ეკონომიკის ბედი მთლიანად საერთაშორისო ბაზრებზეა დამოკიდებული, რაც უცხოეთიდან მოზიდულ დაფინანსებას ართულებს. ჩინეთში სამხრეთ კორეელი ადამიანის უფლებათა დამცველი აწამეს. პოლიციამ იგი არალეგალური საქმიანობისთვის დააკავა. აქტივისტი ჩრდილო კორეელ ტოლვილებს ეხმარებოდა. დაკითხვისას უფლება დამცველმა ინფორმაცია არ გასცა, რაც წამების მიზეზი გახდა. პეკინი უფლება დამცველის წამების ფაქტს უარყოფს. სამხრეთ კორეა კი გამოძიებას ითხოვს. ექვსი დღის განმავლობაში ვიყავი დაკავებული. ყოველდღიურად 8 საათის განმავლობაში მაწამებდნენ ელექტროშოკით. ჩრდილო კორეის უსაფრთხოების სამსახური აცხადებს, რომ ჩვენს დაჯგუფებაში ინფორმაციის გაცვლა ხდებოდა, რასაც შემდგომში ჩემი დაკავება და წამება მოხდა. წყალდიდობა ფილიპინებზე. მდინარე მარიკინას წყლის დონემ კრიტიკულ ზღვარს 18 მეტრს მიაღწია. 20,000-ზე მეტი მოსახლე იზოლებული გახდა, სახლები დაეტოვებინა. სკოლები და სპორტული დარბაზები თავშესაფრებადა აქცეული. მანილას გარეუბანში ქუჩებში წყლის დონე 2 მეტრია. დაიხურა სკოლები და სხვა დაწესებულებები. გადადებულია ადგილობრივი ავიარეისები და შეზღუდულია საზღვაო მიმოსვლა. ქვეყნის მნიშვნელოვანი ნაწილი წყლის და ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. რუსეთის სატელიტური რაკეტების გაშვება კი კრახით დასრულდა. რაკეტებმა ორბიტამდე ვერ მიაღწია, რის გამოც სატელიტები კოსმოსში დაიკარგა. სატელიტები რუსეთისა და ინდონეზიის სატელეკომუნიკაციო მომსახურებისთვის იყო გათვლილი. გასულ წელს კიდევ ერთმა რუსულმა სატელიტმა განიცადა მარცხი, რამაც რუსული სარაკეტო სისტემის საიმედოობა ეჭქვეშ დააყენა. კოსმოსური სააგენტოს ცნობით რაკეტის სწრაფს ცეცხლი გაუჩნდა. ვარაუდობენ, რომ მსგავსი პროტონის რაკეტების გაშვება მალე შეჩერდება.
პანამელმა სამართალდამცველებმა ამერიკის სანაპირო დაცვის სამსახურთან ერთად 1200 კილოგრამამდე კოკაინი აღმოაჩინეს ნარკოტიკის სანაპიროსთან ახლოს გემით გადაჰქონდათ. პანამაში ნარკოტრაფიკში დიდწილად ადგილობრივი მოსახლეობაა ჩართული, რომლებსაც ნარკოტიკული ნივთიერებები პატარა გემებით ამერიკულ ბაზრებზე გაქვთ. მოქალაქეები ნარკოტრაფიკის წინააღმდეგ საბრძოლველად მთავრობას საპოლიციო ბაზების აშენებას თხოვენ. ოფიციალური პირების ცნობით მარტო 2012 წელს 16 ტონამდე სხვადასხვა ნარკოტიკი იქნა აღმოჩენილი. ამერიკელ კოლეგებთან ერთად საერთაშორისო ოპერაცია ჩავატარეთ. ოპერაციის შედეგად დიდი რაოდენობით კოკაინი ამოვიღეთ, რომელიც გემზე იყო დამალული. ნარკომოვაჭრეებმა კოკაინის წყალში გადაყრა დააპირეს, თუმცა ვერ მოასწრეს. კოლუმბიის საზღვართან ახლოს იმყოფებოდით, სადაც ნარკომოვაჭრეების შეკრების ადგილია. აქედან ისინი ცენტრალური ამერიკის ქვეყნებში გადადიან. ჩვენი მოვალეობა ნარკოტრაფიკის პრევენცია და მოვაჭრეების დაკავებაა. სარკინიგზო შემთხვევა არგენტინაში, ბუენოს-აირესში სამგზავრო მატარებელი ლიანდაგიდან გადავიდა და საკონტროლო ანძა შეეჯახა. მსუბუქად დაშავდა 31 მგზავრი, თუმცა რამდენიმე მათგანი ჰოსპიტალიზაცია მაინც გახდა საჭირო. თებერვალში მსგავსმა ტრაგედიამ არგენტინაში 51 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. რკინიგზის ტრანსპორტის გამართავობა ქვეყანაში პრობლემად იქცა. მგზავრების და რკინიგზის თანამშრომლებიც მძიმე ვითარებას უჩივიან. და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია. 1 აგვისტოდან მაყურებელს უკვე შეუძლია ტელეკომპანია მეცხრე არხის სიგნალი მიიღოს კიდევ ერთი ახალი თანამგზავრის საშუალებით. დეტალები შეგიძლიათ ნახოთ მეცხრე არხის ოფიციალურ ვებგვერდზე ან Facebook გვერდზე. ესე იგი, ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია როგორ განვითარდება, მოვლენები ამის შესახებ უკვე 6 საათზე ვისაუბრებთ. დაგვალოდით.